თუ შეგიძლია წარმოიდგინო ქართველი რა ინდი. აი ეს არის ლევანაბაშიძე. ომის გმირიც არის და რა თქმა უნდა კინო არ სწავლა. ჩემთვის ლევანაბაშიძე თავგადასავლების მაძიებელი არაჩვეულებრივი ბიჭი. ხანმოკლე ცხოვრების მანძილზე კინოში ძალიან ბევრი საინტერესო სახე შექმნა. ბოლოს კი აფხაზეთის ომში თავისუფლებისთვის ბრძოლაში წასულმა ერთგვარად სხვა დაღუპული მებრძოლების ხატებაც განასახიერა და მისი უკანასკნელი და ყველაზე მნიშვნელოვანი როლი მისი სამშობლოსთვის ბრძოლის ველზე ითამაშა. გია ნადირაშვილი, ლევან აბაშიძე, სულხან სულხანიშვილი. სიკვდილის შემდეგ კი უანგარობის, ვაჟკაცობისა და მარადიულობის სიმბოლოდ იქცა. პატარა ვიყავ რომ გარდაიცვალა და ამიტომ მარტო ბავშვის მოგონებები მაქვს, მაგრამ იყო მართლა ძალიან ყურადღებიანი და განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდა. ჩემთვისაც არ იყო მარტო ბიძა, ალბათ ახლა მეგობრად ვიყავი. საკუთარ ბიძა ლევან აბაშიძეზე კამერის წინ და საჯაროდ პირველად ილაპარაკებს. თელცხება ვაიმე ლევანს როგორ გეხარ ეს დამსდევდა და მე მე სიტყვას ვიჭრიდი, ცოტა მინდა და დამსკავსებოდი. ეხეთ ესემ. ბავშვობიდან ელენე აბაშიძეს მხოლოდ რამდენიმე კადრი შემორჩა. ლევან აბაშიძის ნამდვილი კადრები, მათი ბავშვური თამაშებიდან ამეზოში, აფხაზეთის ომამდე. ხელში მიყვანდა ხოლმე და იძახდა რომ გასაყიდი გოჭი მყავსო და ცოტა მჯეროდა რომ მართლა ხوار მივყავარ გასაყიდად ბაზარში. ნუ ეს კადრი სულ მომახსოვრა. ძალიან დიდი როლი ჰქონდა ჩემს გაზრდაში. როცა ცოცხალი იყო და როცა აღარ უკვე მერეც. სახე გაქვს? კი. კეთილი. ძალიან. მართლა. დიდი ელენე აბაშიძე. მე მეტირე. ძალიან ბანალური იქნება, რომ მე თქვა რომ არ წახვიდა. ალბათ, ну, ალბათ 4 წლის ბავშვი ეტყო და კი, როგორც ყველა. არ დაგიმშვიდო? А кей, როგორ არის ყოველს? Как? Мара. მე კი რომ ანუ ჩემთვის ჩემ მე ძალიან პატარა ვარ, მე ძალიან ადრე დილა იყო, მაგრამ თავის ოჯახს დამშვიდობა. დღევანდელი გადმოსახედიდან მის გადაწყვეტილებას ნამდვილად პატივს სცემს. ამ ტრაგედიას რაღაცნაირად ხელი მოუყარა თავი. ყოველ შემთხვევაში მათთვის ვინც აქეთ ამ ხარეს დარჩა, თავის ბალად ჩათვალა, შეიძლება ზუსტადაც იმიტომ რომ იმდენად პრივილეგირებული იყო რომ არ წასულიყო, სწორედ ამიტომაც წავიდა და მხარში დაუდგა ყველას, ვისაც მის პოზიცია არ ჰქონდა. დიდი მაგალითი მისცა ყველას გარშემო და რაღაცნაირად აჩვენა მომის სახე. კი, ძალიან მაგარი იყო ლევან აბაშიძე. მართლა კარგი ბიჭი იყო. მისი ხატებისა და მარადიული ახალგაზრდობის არ იყოს. შეძლოდა მომავალ თაობებშიც სიყვარულიც. მის მიმართ მარადიულ გრძნობად აქცია. რა დროს კინოა უთხრა მხოლოდ დედას და სოხუმში წავიდა. ლევან ზარეფიქროს ასე ადრე გარდაცვლილ ადამიანს ხო? მაინც რაღაცა სიკვდილთან არ ასოცირდება ჩემთვის ლევანი, იმიტომ რაღაცა სახე გინაცდება შინაგანად. და დღეს უბრალოდ ეჭვი არ მეპარება, რომ იქნებოდა პირველი, ვინც წავიდა უკრაინაში საუბრად, იმიტომ რომ მისთვის ეს იქნებოდა მისი ქვეყნის გადარჩენა და საერთოდ თავისუფლებისთვის ბრძოლა, იმიტომ რომ მას ჰქონდა იდეა. აი იდეით ცხოვრობდა, არ ცხოვრობდა ეს დინებას არ იყო მიყოლი. მისი თაობა დააფიქრა იმაზეც, რაზეც მანამდე არ უფიქრიათ. სამყარო ვეღარასოდეს იქნება და არც ყოფილა ისეთი, როგორიც მანამდე წარმოედგინათ, სანამ ლევან აბაშიძე აფხაზეთის ომში მოკლეს. იმდროინდელი თბილისი ლევან აბაშიძესთან ერთად ომში სხვა დაღუპულ მეომრებს და საუკეთესო წლებს მისტიროდა. უფრო ზუსტად კი ერთიან საქართველოს აფხაზეთის ომამდე. მე მახსოვს, რომ იქ იყვნენ სამხედროებიც, რომლებმაც თავისებურად პატივისცეს და სამხედრო პატივით, ასე ვთქვათ, უნდოდაც დაეკრძალათ და ამ ყველა მთელი ამ ცერემონიის მერე ისროლეს ავტომატებიდან. და მახსოვს, აი მაშინ, აი როგორ გითხრა, იცი, ყველანი რაღაცნაირად გავფუჭდით და აი პირველი ის იყო ამოძახილი, რომ რა უნდოდა ლევანს ომში. რა უნდოდა ზუსტად ვიცი, ლევანი დღესაც ომში იქნებოდა, თუ სადმე საჭირო იქნებოდა, მაგრამ იმ წუთში ეს ხომ ჩვენთვის ჯერ კიდევ ახალი იყო. თეატრალურში სწავლობდა მიხეილ თუმანიშვილთან. ჩვენი პატარა ქალაქი მისი ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთადერთი სპექტაკლი და როლია სცენაზე. წარმოდგენაში მეორე კურსის სტუდენტმა შეყვარებული ჭაბუკის როლი ითამაშა და თეატრშიც ნამდვილ რომანტიკულ გმირად იქცა.
ჩვენ მქონდა რაღაც პატარ-პატარა სპექტაკლები სტუდენტური, სადაც ასევე მონაწილეობდა ლევანი და მე პრინციპში წავიდა კინოში. როცა ბატონ მიშა თუმანიშვილთან სწავლობ, ეს ნიშნავს, რომ კინო რაღაც ეტაპზე აკრძალული გაქვს. ბატონ მიშა სუბრაზდებოდა. საერთოდ არ უყვარდა ჩვენი არსად წასვლა. აი ახლა იწვიდება ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში. ჩემი მომავალია ეს. კინოში ჩაწყობით მოხდა. ხატრულ ფილმებს განსაკუთრებულ ეშხს მატებდა და მისი მონაწილეობა ინდროინდელ ქართულ ფილმში პირდაპირ ამ ფილმის წარმატებას ნიშნავდა. დახვეწილის სილამაზე, ეშხი, ნატიფი პლასტიკა, გამომეტყველება, გარეგნობა და ვაჟკაცობა ყველასგან გამოარჩევდა. ამიტომ მახვილი თვალის მქონე რეჟისორები საკუთარ ფილმებში მის გადაღებას ეტანებოდნენ. ლევანის გარდაცვალების შემდეგ, აი რაც 90-იან წლებში მოხდა ხო ქართულ კინოში, აბსოლუტური კოლაფსი, როცა ვეღარ იღებდნენ და ასე შემდეგ. შეიძლება ლევანიც ამ კოლაფსის მსხვერპლი ყოფილიყო. ძალიან ძიმე იქნებოდა მისთვის 90-იანების გადატანა ალბათ. მით უმეტეს, რომ ლევანი მოქალაქეობრივი და ძალიან აქტიური იყო, ხო, ეს არ იყო ადამიანი, რომლისთვისაც სულ ერთი იყო რა ხდებოდა მის ქალაქში, ისროდნენ, არ ისროდნენ. ვიტოვით ეგა. პირველი კინო კადრი ლანა ღოღობერიძემ გადაუღო. ასე მოხდა 14 წლის დიდ თვალება ზრდილობიანი ლევან აბაშიძე გადასაღებ მოედანზე. შევასრულე მთავარი გმირის შვილის როლი. ფილმის გადაღებისას ახლოს გავიცანი კინო, რომელიც თეატრთან ერთად ძალიან უყვართ ჩვენს ოჯახში. იხსენებდა მსახიობი ცხოვრების ბოლომდე. პრინციპში რეჟისორობა უნდოდა, აი ეს უთქვამს ჩემთვის. ისეთი განცდა ჰქონდა, რომ თავისი სათქმელი ჰქონდა და ხშირად იმ როლებიდან, რომელსაც თავაზობდნენ, ამ სათქმელს ვერ ამბობდნენ. პიროვნება იყო და პიროვნებას იმდენი შესაძლებლობა აქვს, როცა მდიდარია შინაგანად. აი ეს იყო ლევანი. არ იყო უბრალოდ ესეთ სიმპატიური ბიჭი, ბევრად მეტი იყო ამაზე. ალექსის ვიღაც ნაცნობი ხავს. დასამახსოვრებელი სახე შექმნა რეჟისორ საშა რეხვიაშვილის საფეხურშიც. ფილმში უძრაობაზე სრულიად დაპატარავებულ გარემოში. მე არაფერს გადავყრიბა. მშვიდობით ჩამოვედი. გავბრუნდები მშვიდობით. კიდევ ერთი და პირველი მთავარი როლი ხანმოკლე არტისტის ცხოვრებაში გიორგი შენგელაიას ფილმში ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობაში ნათამაშები როლია. გადაღებებამდე ფეხი მოუტეხია და ფილმის გადაღების მანძილზე ნატკენი ფეხით უთამაშია. ამ როლისთვის კიევის საერთაშორისო ფესტივალზე საუკეთესო მამაკაცი მსახიობის ტიტული მოიპოვა. ფილმის ავტორი გიორგი შენგელაია კი წერდა, რომ არა ლევან აბაშიძე, არც მისი ეს ფილმი იქნებოდა ასეთი. თითქოს ვინმეს განსაკუთრებული დავალებით მოვევლინები. გიორგი, შენ უნდა წაიღო ჩემი ფერფლი საქართველოში. კიდევ ერთი ყველაზე სევდიანი და ამაღელვებელი ფილმი, რომელშიც ლევან აბაშიძე გამოჩნდა, 1987 წელს გადაღებული გუგული მგელაძის ფესვებია, სადაც ემიგრანტის შვილიშვილის როლი ითამაშა. ფილმმა ემიგრაციაზე არაერთი სამშობლოდან შოს წასული ადამიანი უკან საქართველოში დააბრუნა. სოროებში დამალული საბჭოთა ადამიანების შეჯანჯღარება ლევან აბაშიძემ ყველაზე უკეთ მისი ყველაზე ახლო მეგობრის ტატო კოტეტიშვილის ფილმ ანემიაში შეძლო. ეს იყო ავტორისა და ფილმის მთავარი გმირი ნიკას ერთგვარი პირდაპირი პროტესტი სიყალბისა და საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ. მათი თაობის პირდაპირი მანიფესტი მაყურებელს აჩვენებდა, რომ მოუსვენარი და თავგადასავლების მოყვარული გმირი ნიკა უფროსი თაობის სოროებში ჯდომამ და პასიურობამ დაღალა და მიმდინარე მოვლენებზე იმდროინდელ საქართველოში ტატო კოტეტიშვილთან ერთად ასე საკუთარი პოზიცია მკაფიოდ გამოხატა. ყველაზე უფრო მე იქ მომწონს ლევანი, სხვათაშორის აი ამ ანემიაში თავის თავს თამაშობს რა. ძალიან ლევანია იქ რა. შეიძლება ითქვას, რომ ლევანი იმ კინოში არ თამაშობს. მისი ბოლო ფილმი ომამდე არა მეგობაროა. ამბობენ, რომ ამ ფილმზე განსაკუთრებული გატაცებით მუშაობდა. იქნებ უკან დაბრუნდეს, ეწერა ამ ფილმის სცენარში. ვერ დაბრუნდა. ვერც ამ ფილმის პრემიერას ვერ მოესწრო. შენ ლევანი ხარ? კუდარი? ლევანი ხარ? ყველა და ყველაფერი მიატოვა და სოხუმში წავიდა. 1992 წლის 7 სექტემბერს ზემო ეშერასთან დაიღუპა.
ეგზისტენციალური ცხოვრება ჰქონდა. თითქოს დინებას არასოდეს მიხვდებოდა და ყველაზე უკეთ მოახერხა და ნამდვილი ომის რაინდად იქცა, რომელმაც თითქოს უაზრო სიკვდილზე გაიმარჯვა და ისევ ცოცხალია.